მეოცე საუკუნეში ბევრი ისტორია არის დაკავშირებული შობა ახალ წელთან. მაგრამ ალბათ არ არსებობს უფრო ლამაზი ისტორია, უფრო ლამაზი ამბავი, რომელიც მოხდა 1914 წლის 25 დეკემბერს. კერძოდ, შობის წინ პირველი მსოფლიო ომის ტრანშეებში ნელ-ნელა შეწყდა სროლა და ინგლისელმა ჯარისკაცებმა დაიწყეს საშუალო სიმღერის მღერა საგალობლის. აყვნენ გერმანელები. და ცოტა ხანში დაიწყო ის, რაც მე შემდეგ ისტორიაში არის შესული, როგორც საშობაო ზავი. ეს დაიწყო ერთ პატარა ადგილას, მაგრამ ცოტა ხანში გავრცელდა მთელ უშველებელ ფრონტის ხაზზე. ჯარისკაცებმა შეწყვიტეს სროლა, ერთმანეთთან მიქონდათ საჩუქრები, საშობაო საჩუქრები, ერთად მღეროდნენ საშობაო სიმღერებს. ეს გავრცელდა მთელი რამდენიმე დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში და ბოლოს ფეხბურთიც კი ითამაშეს. და ფაქტობრივად ახდა ის, რაც მთელი წლის განმავლობაში რისკენაც მოუწოდებდა ახალი პაპი ბენედიქტე XV, რომელიც ცნობილია როგორც მშვიდობის პაპი, რომ ქრისტიან ხალხებს უნდა შეეწყვიტათ ერთმანეთის ხოცვა ჟლეტვა. მაგრამ დაახლოებით ორი კვირის შემდეგ ძალის ძალად ჯარისკაცები აიძულეს, რომ გაეგრძელებინათ ომი, რომელიც გაგრძელდა კიდე 3 წელიწადს, დაიღუპა 6 მილიონზე მეტი ადამიანი. დღეს 100 წელი შემდეგ, როდესაც ამ ამბავს იხსენებ, როდესაც ამ ფაქტებს, ამ დოკუმენტებს, ამ ფოტოებს აკვირდები, მართლაც გიჩნდება ესეთი განცდა, რომ მართლაც აი ამ რაღაც საოცარ მოვლენას შეიძლებოდა ისტორია სულ სხვა მიმართულებით წაეყვანა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ჩვენთვის დღემდე რჩება როგორც ერთ-ერთი საოცარი, ერთ-ერთი ულამაზესი შობა ახალი წელიწადის ამბავი.